პოლიტიკურ დეტექტორი დაბრუნდა ეთერში. ჩვენი მოსმენა შესაძლებელია რადიო თანამგზავრზე FM 92.3. დღეს ჩვენი სტუმარია ირაკლი ბათიაშვილი. ბატონო ირაკლი, ვაგრძელებთ ასე ვთქვათ დეტექტორის შეკითხვებს. შემდეგი ასეთია: დედას შეიძლება ჰქონდეს კარიერა, მაგრამ მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი შვილების აზრდა უნდა იყოს. დიახ. ეხა ფემინისტები დაგესხმებიან თავზე. დამესხა რა ვქნა. კი, ბატონო, დიახ. ქალები არიან მაინც. კი ბატონო. და ქალებს როდის პატივისცემ შეხვდები და დიდი სიყვარულით, კიდე ფემინისტი იყოს, კიდე ქალი ქალი. უფრო კონსერვატორები ვარ და ქალი ქალია. კი ბატონო. პროტექციონიზმი ხანდახან აუცილებელია ვაჭრობაში. ალბათ. აუცილებელი. ხანდახან. ხანდახან აუცილებელი. აი ახლა ეს ტრამპმაც აჩვენა. კი. სოჩი ბიზნესის სფეროში შეიძლება ახლა რაღაც სფეროები იყოს და ამობერა ის იმაში ვერ ერკვევა და რაღაცა ახლა შეიძლება ტრამპი არ იყოს რუზველტი ნამდვილად და არ არის რუზველტი თავისთავად ცხადია და არც აბრაამ ლინკოლნია, მაგრამ ბიზნესის და ეკონომიკის სფეროში ნამდვილად დაეკითხებობას რაღაც რაღაცები და ტრამპმა პირდაპირ გაატარა ახლა პროტექციონისტული პოლიტიკა. იგივე მან რო დაიწყო ახლა მთელი რიგი ტარიფების გაზდა და ანუ რასაც სავაჭრო მიქვია ჩინეთთან და რასაც ეხლა იგივე იგეგმება მისი მხრიდან ევროპას და ასე შემდგომ ეს ეხლა ომი კი მან ჩაიხედა რა არსებულ სიტუაციაში ექსპერტებმა დაუდეს რომ უახლოეს მომავალში რაც ეხება უშუალოდ ჩვენ სამრეწველო პოტენციალს და ასე ესე პერსპექტივა არის ძალიან ძიმე ამიტომ რა თქმა უნდა საჭიროა პროტექციონისტული პოლიტიკის გატარება და მან დაიწყო ფაქტობრივად ტარიფების გაზდა ალუმინზე და ასე რომელიც შემოდიოდა ისე ვთქვათ ჩინეთიდან სხვადასხვა ქვეყნებიდან ამაზე რა თქმა უნდა ძამწავე რეაგირება მოახდინა ჩინეთმა შესაძლოა ჩინეთმა ტარიფები გაზარდა ამერიკის შეერთებული შტატების თელრიგ საქონელზე აი ჯერჯერობით ევროპასთან თავს იკავებენ თუმცა როდის დაიწყო მაგრამ ამ შემთხვევაში ტრამპი ხელმძღვანელობს იმით რომ როგორ შეუწყოს საკუთარი გძელვადიან პერსპექტივაში იყურება როგორ შეუწყოს საკუთარი ეკონომიკის ესე ვთქვათ ზრდას და საკუთარი სამრეწველო პოტენციალის ზრდას და ეს არის პროტექციონისტული პოლიტიკა. ასე ჩვენ ესე ნუ შევხედოთ რომ ეს დემოკრატია შეწინააღმდეგობა ეს რაღაც ხო რაღაც კაპიტალიზმი და მემარჯვენე ჩვენ ყველაფერს ესე უყურებთ რომ ეს არის ხო აფერი აფის არის წინააღმდეგობა ეს გამოკიდებულია შენ რამდენად ამას მართლაც და ლოგიკურ საფუძველი აქვს თუ არ ეს გააკეთო. კი ბატონო. მარიხუანის მოხმარება უნდა იყოს ლეგალიზებული. არა. რატო? ნარკოტიკია. ნარკონი არის ნარკოტიკა თითლება. კი. მე ალბათ იმ ძალიან მცირე ოდენობის ხალხს განეკუთვნება, ვისაც პლანი მოწეული არ აქვს. მე მაგ ნარკოტიკისადმი ძალიან ძიმე ეს ბავშვობიდან ჩანერგილი ვაფშე. აი ძალიან ძიმე დამოკიდებულება. კი. ეხა ჩემ მე მომავალ ზვაკაცებს ვინ მეგობრები ყველანაირი ხელოვანი ხალხი ეს აი ის კი უთქვია ვირაგლე აი რა ეს პლანი არ უნდა მოწიო და აი იმიტომ კი არა რაღაც აი არც სურვილიც არ გქონია რა მაგრამ ეხა რას ვიძახი იცით მე რამე ესეთი ის კი არ მაქრო რაღაც ბუალა ვარ ამ საქ არს ეხლა არის ეგეთი კი მაგრამ აი სასმელი უარეს არ უკეთებს სასმელი არ არის ხო მაგრამ ალკო დანაშაულის ცნება არ არსებობს ჯერჯერობით ყველა შეიძლება გადაწყვიტოს სოფლიო თანასაზოგადოებრივ რომ ალკოჰოლმა ისეთი რამდენიც მოინდომეს ალკოჰოლის აკრძალვა და შალი კანონის არ იმუშაო არც ერთ ქვეყანაში და ყველა იმის მიხედვით ეს ალკო დანაშაულის ცნება არ ნარკო დანაშაულის ცნება არის სერიოზული სერიოზულად თელიმ სოფლიო ებრძვის განვითარებული სოფლიო ამ გამოწვევას იმ დონეზე როგორც ტერორიზმს და ისეთივე წარუმატებლობით არის ეს ხშირ შემთხვევაში ეს ბრძოლა იმიტომ ეს ისეთი სცენია როგორც ტერორიზმი მოდებული რომელიც იწირავს უამრავ ადამიანს ეხლა მე იმას ვქნა რომ მაინც პლანი ახლა მარიხუანა რო ნარკოტიკი ამას არავინ არ უარყოფს თუ შენ თვლი რომ ლეგალიზ ესე იგი ნარკოტიკის მოხმარების ზოგადად ლეგალიზაცია არ უნდა მოხდეს ნარკოტიკის მოხმარების ლეგალიზაცია აი კანადაში მოხდა ახლა კანადაში პირველი შემთხვევა
ერთადერთი კანადა მოხდინა მარიხუანას ლეგალიზაცია. ამას თელრიგის უძღოდა და თელი ამბავი აღა BBC-ს კანადაში. ეს ესე კი არა ყველგან არის, ეხლა უნდა წარმოაჩინოთ. არა, კანადა, პორტუგალია კიდე თორსტები ხო მოგეთ. აი მე მგონი ეს სრულ ლეგალიზაცია. ანუ ეს არ არის, ეს ამერიკაში განა ბაშოს ას ნიდერლანდებში არ არის ბოლონდელეგალიზაცია. ეს არის რთული თემა. თუ ეს ითვლება ნარკოტიკად, რამდენიმე შტატში. თუ ეს ითვლება ნარკოტიკად, და ითვლება ყოველთვის, მათ შორის კანადაშიც ეს ითვლება. ეს თუ ითვლება ნარკოტიკად, მე ვარ ნარკოტიკის მოხმარების ლეგალიზაციის წინააღმდეგ. მაგრამ მე ვარ მომხრე დეკრი მოხმარების დეკრი. არ შეიძლება. კი. გინა პლანის, ახლა პლანზე აღარ არის. ნარკოტიკი ნებისმიერ ჰეროინი იქნება მომხმარებელი, ესე იგი შენ მას დააკვირდეს სისხლის სამართლის პასუხისგებლობა და დასაჯო სისხლის სამართლებრივად, ეს რა თქმა უნდა არასწორი, ის გახდეს სისხლის სამართლებრივი ტემის ობიექტი, ეს არის სრულად გაუმართლებელი. ჩვენ უნდა ვიზუნოთ რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა როგორ დავეხმაროთ აი დღეს ნარკოტიკების მომხმარებელთა გაზდილ და გაზდილ უზარმაზარ, ესე იგი რაოდენობა კატასტროფული მდგომარეა. პირდაპირ გეტყვით, საქართველოს ამყვი დღეს ნარკოტიკების გავრცელების თვალსაზრისით და მოხმარება არის კატასტროფული მდგომარეობა. იმ რაოდენობის ნარკოტიკია შემოსული დაახლოებით უფრო მეტი ალბათ ვიდრე 90-იან წლებში გახსოვს. ეხლა ალბათ შეიძლება მეტიც იყოს შემოსული. რა აქცენტი რო კეთდება კიბატონის ტაბლეტები და რაღაცა ტაბლეტები კი არა, ჰეროინი და აი რასაც წერი არის ძალიან დიდი რაოდენობით შემოსული, რა თქმა უნდა. და მე ახლა გეტყვით, რომ მე რატო ვერ ყვევი ამ უამრავი მეგობარი, ყოფილი შეიძლება ვინც თანამებრძოლი, ვიცი ამ მეგობარს ყავს, ვინც ყოფილი ნარკოტიკების სერიოზული მომხმარებელი, რომელსაც გაუნებებიათ თავი კაი ხნის განმავლობაში და ეს ამ სიტუაციაში როდესაც ნარკოტიკი ესეთი ადვილად ხელმისაწვდომი დღეს გახდა, გაიმდა ბევრ შემთხვევაში გაიაბდა, იმიტომ დიდი რაოდენობით თუცა არის ფასი, რა თქმა უნდა, ვარდება. ამ შემთხვევაში ბევრი ხელახლა გახდა მომხმარებელი და მთელი ტრაგედიები დატრიალდა ამის გამო. რა თქმა უნდა, რაც ეხება ნარკო რეალიზაციას, რაც ეხება ნარკო ბიზნესს, ნარკო ტრაფიკს, ამის წინ ნარკო დანაშაულს, რაც ეხება ამის წინააღმდეგ ბრძოლა უნდა იყოს შეურიგებელი და უკომპრომისო. ამაზე ლაპარაკი. ეს არის დღეს ყველა ესე რომ ვთქვა, დემოკრატიული განვითარებადი ფული თუ განვითარებადი სახელმწიფოს პრიორიტეტი. ამაზე ლაპარაკებია. საბჭოთა განათლების სისტემას თანამედროვე ქართული განათლების სისტემა ჯობია. კი. ჯობია? კი. ესე იგი თანამედროვე ქართული განათლების სისტემა, როცა ბავშვები წაკითხულის შინაარს ვერ გადმოსცემენ, და საერთოდ არ კითხულობენ უკვე, მაგრამ ნუ აი რომ წააკითხო აბზაცი, ძალიან უჭირთ, ყველა კვლევა დასტურებს, მოიკოჭლებენ საშინლად ფუნდამენტურ მეცნიერებებში, ბავშვები კი არა, მასწავლებლები, სკოლის მასწავლებლები ფიზიკის ვეღარ აბარებენ თვითონ საკვალიფიკაციო გამოცდებს და თან ქვეყანა ამ დროს ყველა პრემიერით დაწყებული და მინისტრებით დამთავრებული ყველა მოსო ინოვაციები, ტექნოლოგიები და რა ტექნოლოგიებზია ლაპარაკი, როცა პრაქტიკულად აი სასკოლო განათლება არ იძლევა იმ საშუალოს ბავშვებმა ელემენტარული განათლებები ამოხსნან, თქვენ მიგაშნიოთ, რომ ეს განათლების სისტემა ჯობია იმას, რაც იყოს. თქვენ რა განათლებაც გაქვთ მიღებული, იმა ჯობია. აი ეს და მე შეიძლება კვლევები, მე არ ვიცი რა კვლევებია ჩატარებული, მე ახლა არ გედავი, შეიძლება მე ახლა ამაში არ ვარ. მე თვითონ ვარ ამ სფეროში. კი. მათ შორის ჯავახიშვილის უნივერსიტეტი. თქვენ უმაღლეს განათლებაზე ლაპარაკობთ. ხო, განათლება განათლება. კი ბატონო. მათ შორის ჯავახიშვილი და უმაღლეს ახლა მაგალითად მე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში უკითხავ ბაკალავრიატსაც, ბაკალავრებსაც, მაგისტრატურას და მაგისტრატურას. კი ბატონო. შესანიშნავი ბავშვები. და მე წელს კი არა, მე უკვე ამდენი წელია. მა ჯავახიშვილის სხვა კერძო უნივერსიტეტებში. და მაგ ერთი დასკვნა, რომ ეს არის ილუზია, რომ ვამბობთ, რომ უი, მაშინ რა გაითავობა იყო, რა კარგად სწავლობდნენ და მე ძაი პირდაპირ გეტყვით. ერთნაირად ყოველთვის არის ერთეიგივე თო. არიან ძალიან კარგებიც, არიან ცუდებიც. ესე იყო ჩვენ ჩემ დროსაც, როცა ვსწავლე ფილოსოფია ფსიქოლოგიის ფაკულტეტზე, კარგი სტუდენტებიც იყვნენ, სკოლაშიც ესე იყო. იყვნენ ძალიან კაი მო და იყვნენ მოწაფეები, ბევრი ვინც გარშემო განტოლებას ვერ ამოგიხსნა. კაი. ეხლა ანუ მე არ მარ შორს ვარ იმაზის გარო კარდინალურად რაღაცა ჩვენ რაღაცა ვიღუპებით, ხო? ვიღუპებით, არ არის. არა. მაგალითად, შესანიშნავი სტუდენტები მყავს უნივერსიტეტებში. მათ შორის რომლებსაც ხედავ, რომ რატო მათ შორის იქ არიან? ეს არის ლომაიამდელი თაობა. ვინ?
აი ეს სტუდენტები არის მილენიალები არ არიან 2000 წლის მერე დაბადებული ისინი კი რომ ის ლოტოტრონები გაიარეს ხო ეს არის მანამდე დაბადებული რომელმა ჯერ კიდე მოასწრეს რაღაცების წაკითხვა რატო პირველ კურსელები ხო კაი ეხა მოდი მაშინ ესე ვთქვათ თქვენი პერიოდის პროფესორა ინტელიგენცია თქვენ ინტელიგენტების ოჯახიდან ხართ თქვენ თვითონ ხო და ეხლანდელი ინტელიგენცია ეხლანდელი პროფესორა გასხოვდება ერთმანეთისგან კი არა მაშინი იყო აკი არა ის პროფესორა იყო რა თქმა უნდა უფროძლიერი იყო კი ნუ მაგრამ არა ეხაც ეგრეთ ხოი ახლა თქვა თუ ჩვენ ცუდი პროფესორი სურაკო ეხლა ეს არის ძალიან შეფარდებითი გააჩნია საათო მაგრამ ეხლა ჩვენ აი ავიღოთ აი დღევანდელი ჩვენი პროფესორა პროფესორ მასალუდა ავიღოთ იგივე მარტო უნივერსიტეტში კი არა თქვათ მაშინ იყო ფილოსოფიის ინსტიტუტი და ასე ანუ სამეცნიერო დაწესებული აი თქვათ რაც ეხებოდა ფილოსოფია ეხლა ჩვენ ყავს ცუდებიც და კარგებიც და ძალიან კარგებიც რაც ეხება დღევანდელ პროფესორ მასალუდებს და დღევანდელ ფილოსოფიის სპეციალისტებს ყავს ძალიან კარგებიც, კარგებიც, ცუდებიც, როგორც ყოველთვის. არაფერი ამ ხრი გასხვდება. უბრალოდ იმ პერიოდში ჩვენ ყავდა ესე იგი თითქმის ლეგენდარული პიროვნებები ამ თვალსაზრისით, იშვიათი მოვლენები, რომლებმაც დიდი კვალი დატოვეს ქართული ფილოსოფიის ისტორიაში. მერაბ მამარდაშვილი. რა თქმა უნდა, ეხლა ამ ხრივ ვერ შევედრები. მერაბ ზურაბ კაკაბაძე ყავდა გურამ თევზაძე, ეხლა მადლობა სოცხალია ეს კაცი და რაღაც, მაგრამ ჩემი ხელმძღვანელი და ასე შემდგომ ნიკო ჭავჭავაძე და უამრავი ესეთი ადამიანი ეს და მანამდე იყო კოტე ბაქრაძეები, შალვანოცუბიძეები და ასე შემდეგ. ეხლა ასე თუ მიხვდები და ეხლა მათემატიკაში იყვნენ და იმეჯი ფიზიკა, ვეკუები იყვნენ, მუსხელიშვილები და ასე შემდეგ. კორნელი კეკელიძეები. ესე მე ეს შეკითხვა საბჭოთა განათლების სისტემა კი არ დამესვა. მე დამესვა რომ საბჭოთა მეცნიერება უკეთესი იყო ვიდრე თანამედროვე ქართული მეცნიერება, მაშინ მიხოვები მე მიხწე ანუ იმ საბჭოთა კი არა ვთქვა. საბჭოთა პერიოდის. საბჭოთა პერიოდის ქართულ მეცნიერებას როგორც ჩანს მეტი. იმიტომ რომ საბჭოთა პერიოდის ქართულ მეცნიერების განწყობა ესე როგორც რუსული მეცნიერების განწყობა იყო ანტისაბჭოთა. ხო. მათი განწყობები ამ კორიფების განწყობები ანტისაბჭოთა. ფილოსოფიაშიც ეს ოაზისი იყო თავისუფალი აზროვნების. როგორც მიხაწელი პლუნოც ვლიცო საუცკე ვლასტი ნონი პაპას. ხო. და მაგრამ ნონი პაპას ეს კონდა. ანუ რა კორიფეებიც მაშინ ყავდა როგორც ზუსტ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებში ასე ჰუმანიტარულში ეს აი მოხდა ესე რომ იქ აი ტოტალიტარულ საშინელ სახელმწიფოში აი რაღაცა მოხდა ესე რომ აი ამ გარკვეულად წამოვიდნენ და ეს პლეიადა ესეთი მოაზროვნე ესეთი და არამხოლოდ მეცნიერების სფეროში განთლებს აი ცენზურის ტოტალური ცენზურის სახელმწიფოში უცებ აყავდა საქართველოში იგივე და არ ხოთ მარტო სა კინემატოგრაფია. ეხლა ვინ აკვავს დღეს რობერტ სტურას ტოლი რეჟისორი, ხო? ვინ აკვავს დღეს ტოლი იმ კინორეჟისორების, ვინც ესე ვთქვათ, იყო მაშინ ელდარ შენგელაი ექნება, გიორგი შენგელაი ექნება, ოთარიოსელი, სხვაშიც მამაჩემიც მეხლა ადამი დიდი კინორეჟისორი იყო და სხვა მრავალი მიხეილ კობახიძე ეს იყო გენიოსი საერთოდ ერთ-ერთი რა თქმა. ანუ ეს კი იყო ეს ამ უცნაურ ფაქტს ადგილი აქვს რომ აი დღევანდელი დემოკრატიული თავისუფალი საზოგადოების პირობებში ესე იგი უფრო მოიკოჭლებს თქვა ეს მთელი სფერო ვიდრე მაშინ როცა ესეთი წნეხი იყო ყველა ფილოსოფიაზე. ხო, წნეხის ქვეშ შედევრები უფრო იქნება, პარადოქსულია, მაგრამ წნეხი იყო. კი. არ შეიძლება იყოს მორალური თუ არ ხარ რელიგიური. ეცეთ მაგაში არის საბო აი ახლა მე ახლა არა ხო. რატო? აი მაგრამ ახლა გამაკ. ისაა ეს ჩემ სტუდენტებთან მაგყვე ამ თემაზე. აი მაგალითად ალბერ კამიუ იყო ათეისტი, ეგზისტენციალისტი. წინვალე მწერალი ფილოსოფოსი დიდი ეგზისტენციალისტი მოაზროვნე და ამ შემდგომ
რომელმაც საერთოდ დაწერა ერთ-ერთი ახალი გენიალური ნაწარმოები, მათ შორის სიზიფეს მითი სიზიფეს შესახებ. ანუ მთელი მითის რა ცხოვრება საბოლოო ჯამში ყოფიერება, რასაც ქვია, არის აბსურდი, ესე ვთქვა. გამომდინარე საბოლოო ჯამში ათეისტური პოზიციიდან ესე გამოდის. ეს არის აბსურდის კონცეფცია მისთვის. მაგრამ ის გეუბნება, ცხოვრება კი არის აბსურდი. აა ღმერთი არ არსებობს. აი ესე რომ ვთქვა. მაგრამ მიუხედავად ამისა და ეგივე აქვს თავის შავჭირში გატარებული ეს. აი დოქტორ რიე ვინც ყველასთვის იღწვის და ესე იგი შრომობს და გადაარჩინოს ხალხი. ის არ არის მორწმუნე თვითონ. მაგრამ ის არის უდიდესი ესე რომ ვთქვა სიქველით აღჭურვილი ადამიანი. ის თავგადადებული ხა. ანუ ამის ტელეფონზე რა იყო? მე კი ვარ, მაგრამ ცხოვრება კი აბსურდი. მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ ვალი უნდა მოვიხადოთ ხალხის და ქვეყნის და ჩვენი თავის და სხვათა წინაშე და თვითონ იყო დიდი პატრიოტი საფრანგეთის წინააღმდეგობის მოძრაობის ერთ-ერთი წარმომადგენელი ოკუპაციის პერიოდში. ანუ კამიო არის ამის მაგალითი და იმიტომ, მაგრამ მე თვითონ მაგ მაინც ესეთი პოზიცია რომ საბოლოო ჯამში და ვიზიერებ დასტაევსკის პოზიციას. თუ კი ღმერთი არ არსებობს, მაშინ ყველაფერი ნებადართულია. და მიმაჩნია რომ ეს და რომელიც მე საბოლოო ჯამში ესე იგი სწორად იქნა გააზრებული დიდი გერმანელი მოაზრე ნიჩეს მიერ მოკვდა ღმერთი და ხო მორჩა რა იქ მორალზე ნიჩეს ფილოსოფია ამორალური არის იმორალი მორალს იკითა ანუ მორალზე ლაპარაკი ამიტომ ჩემი პასუხი ხოც არის და არაც ო აი მაქ უკვე აღარ გამო უფრო თქვენ როგორც თქვით ესე იგი არეთა შეიძლება რომ ადამიანი იყოს მორალური, მაგრამ არ იყოს რელიგიური. ხო, მაგალითები? კამიუს, მაგალითი. კამიუს შემთხვევაში? კი, გვაქვს მაგალითი. კი ბატონო. მაგრამ პრინციპში მორალი პირდაპირ ჩემი აზრით სიღრმისეულად დაკავშირებული რელიგიის რელიგიასთან. თუ კი ღმერთი არ არსებობს, ლოგიკურად მივდივართ იქამდე რომ ყველაფერი ნებადართულია. კი, იმიტომ რომ მაშინ გარჩევა ჩვენი მოგონილია. თუ მიჩემოს რომ ესე იგი სიკეთის და ბოროტების მიღმა ყველაფერი. კი. ხო, ნუ არ გამოდის ეგრე. თუ ღმერთი არ არის, მაშინ სიკეთა ბოროტება კარგავს. რა თქო, ფიქცია გამო. ჩვენი ფიქცია. კი ბატონო. რომ არა 1921 წლის საბჭოთა ოკუპაცია საქართველოს წარმატებულ დასავლურ სახელმწიფოდ განვითარდებოდა. სათ თქვენ რა დამოკიდებულება გაქვთ მენშევიკებს? კი, ხო? რა დამოკიდებულება გაქვთ მენშევიკებს? აი დამოკიდებელი საქართველოს მიმართ. დამოკიდებელი საქართველოს მიმართ. იმ სამწლიან მას ვლაპარაკობ. ისეთ რა არის? მენშევიკები იყვნენ განაყოფი და ბოლშევიკები ერთიანი სოციალ-დემოკრატიული პარტია. სოციალ-დემოკრატებს და ესე ვთქვათ მარქსიზმის მიმართ ჩემი დამოკიდებულება, მარქსი დიდი გენიოსი, ძალიან დიდი მომენტ კითხულობ ლექციებს მარქსზე და ასე შემდგომ, რა თქმა უნდა, რუს არმაზარი კვალიტატოვანი. მე თვითონ ჩემი ესე ვთქვათ მთელი შინაგანი სოფხედო, ჩემი სოფხედობით ანტიმარქსისტი ვარ ეს. მიგეთ სოციალ-დემოკრატიაც ჩემთვის მიუღებელი და მithumetes რუსეთის ციახში მაშინ როგორი სოციალ-დემოკრატიაც გამითად რომის განაყოფი იყო მენშევიზმის და კიდევ თათუბედური ბოლშევიკი თუმცა ერთი დიდი კი განსხვავება იყო მათ შორის მაგრამ აი მენშევიკების მიმართ დიდი სიმპათია შევქონია ქართველი მენშევიკების ისტორიულმა შექმნილმა სიტუაციამ ვითარებამ აიძულა ესე რომ თქვა გადაეხედა თავიანთი ორიენტირებისათვის. ესე იგი, რუსეთში რო არ მოსულიყვნენ ბოლშევიკები ხელისუფლების სათავეში, არასდროს არ იფიქრებდნენ ისინი აქ საქართველოს დამოუკიდებლობას. აი სწორედ ბოლშევიკების მოსვლამ გადააწყვეტინა მას კენესკის, აი კენესკის სიტუაცია რო დარჩენილიყო. რა თქმა უნდა, ისინი მათი პოზიციური უნდა ჩვენ ყოფილიყავით ერთიან რუსეთთან ერთად. კი. ფარგლებში რუსეთის ფედერაციის. ესეთი იყო მათ, მაგრამ სწორედ ამან აი ამიტომ თვითონ მენშევიკებს არ ქონდათ ეროვნული ცნობიერება, აი ეს ცნობიერება იმის რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა ის იყო ნომერ უზენაესი ესე რომ ვთქვათ მიზანი და ამოცანა და რაც უნდა რანაბიჯიც უნდა გადადგმულიყო, ეს ქონდათ ეროვნულ დემოკრატებს, ეს ქონდათ ზოს, მაგრამ ეს იყო ილია ჭავჭავაძის ხაზი ესე რომ ვთქვათ იქიდან მომდინარე და ჩვენ კიდევ არ ვიცით ვის რა მონაწილეობა აქვს მიღებული ახლა ბოლშევიკები, ვიცით ნახევრად ტერორისტები იყვნენ, მაგრამ ვის რა მონაწილეობა აქვს მიღებული ილიას კვლელობაში.
მენშევიკების მიმართ არა, მაგრამ რა თქმა უნდა, ის ასე ვთქვათ, სათაყვანებელი უნდა იყოს ჩვენთვის ის სამი წელი, ეს არის ჩვენი ნათელი ორიენტირი, ის სამწლიანი დამოუკიდებლობა. ჩვენ სწორედ ეს ორიენტირი გქონდა, როცა ეროვნულ გამოცდებში მოძრაობას ვიწყებით, რომ ჩვენ თვით გამორკვევისთვის კი არ ვიბრძით, რომელიც საბჭოთა კონსტიტუციით იყო განთავისუფლებული. ჩვენ ვიბრძით ჩვენი დამოუკიდებლობის აღდგენისათვის. მე მენშევიკები იყვნენ სათავეში. საქართველოს სახელმწიფოებრიობა, საქართველოს აღადგინა, მაშინ მოიპოვა და აღადგინა თავის სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. და აქედან გამომდინარე ჩვენ უკვე უფლება ჰქონდა მოგვეთხოვა სამართლებრივად დამოუკიდებლობის აღდგენა. სტალინის პიროვნებამ გადამწყვეტი როლი ითამაშა ნაციზმის დამარცხებაში. არა. არ ითამაშა. ერთ-ერთი გადამწყვეტი. ერთ-ერთი. აი მე მაქსაკი ძალიან ჩახედული ვარ. აჰა. მე მინდა კარგად გათქვა, ერთ-ერთი გადავ. ერთ-ერთი გადავწყვეტ. თვითონ პავლუსი და ისინი აღიარ ჩვენო პაქტას რუსები ვინ არიანო, კაცო ამ დონე არიციან. ერთ კაცს ვერ უგებთ ოფსო. ეს ამას მთელ ჰიტლერიც აღიარებდა, რომ ეს ერთ რუსი ხალხი სიძლიერე არა მის ორგანიზებულობასა და სიმკიცეში, არამედ ის რომ მან ბათაქტ უნარი დაბადონ ისეთი პიროვნება როგორც იყო იოსებ სტალინი. იმ ხელო მნიშვნელობას ანიჭებდა იმ განა მე ხლა ამას ვუ ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი იყო ერთ-ერთი. მაგრამ ყველაფერი დავიკონდო სტალინი არის გადამწყვეტი, გადამწყვეტი შევარ და ერთ-ერთი გადამწყვეტი. კი ბატონო. არანაკლებ ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი არანაკლებ თუ მეტია ეკუთხის უნიშნო ჩერჩილს. ჩვენ უნდა გავიხსენოთ, ჩერჩილი ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა აღმოჩნდა მეორე მსოფლიო ომის დროს. ერთადერთი ფიგურა, რომელიც ბოლომდე უკომპრომისოდ ებრძოდა ფაშისტებს, არანაირ კომპრომისი არ დასუდა. ჩერჩილმა ბოლომდე მარტო აი ამ ხელა მანქანის წინააღმდეგ შეინარჩუნა დავიდა სვაჭურის, როდესაც დაიწყო საბჭოთა კავშირთან გერმანიის ომი და მეორე უკვე ამერიკაც ჩაერთო. მაშინ ჩერჩილმა თქვა, ჩვენ ეხლა უკვე მარტონი არა ვართ. ამიტომ ჩვენ უნდა ეგრე არ არის ძალიან დიდი როლი ეკუთვნა ამ პიროვნებებსაც. ბოლო შეკითხვა. აბორტი თუ ეს ქალი სიცოცხლისთვის არ არის აუცილებელი, აკრძალული უნდა იყოს. ხო სხვა საშუალებებიც არსებობს და რა საჭიროა ეს აბორტი? კი ბატონო. ბატონო ირაკლი, ეხლა ესე იგი შეგვიძლია ვთქვათ, ჩვენმა ალგორითმმა გამოთვალა პრაქტიკულად იდეალური ცენტრი ოდნავ გადახრილი კონსერვატიზმისკენ. ანუ თქვენ როგორც დაახასიათებთ თქვენი თემა, არც იგი, არც აქეთ და ოდნავ ესე იგი მაინც კონსერვატიზმისკენ. აი ზუსტად ეგ არის. ძალიან საინტერესოა. ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა. მე მეკითხეთ რომ იშვიათია ესეთი გადაცემა. სამწუხაროდ ისუ. ეს იმაში რომ სკანდალები აინტერესებს. კი, კი, კი. იმიტომ მე ბოლბელჩი არც ტელევიზიაში. არა, იმიტომ კი არა პროტესტი. უბრალოდ რაღაცა ეხლა განელებული მაქვს სული. შეიძლება მე გამიახდეს, მაგრამ. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო ირაკლი ბათიაშვილი. კარგი. ცოცხლეთ. დიდი მადლობა.